ახალ მოგესალმობით, ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის თამთა სანიგიძე მუშაობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო GNS-ის ჟურნალისტებზე თავდასხმას ეხმაურება. ახმეტაში მომხდარ ინციდენტზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. სამინისტროს ინფორმაციით 22 აგვისტოს 21 საათსა და 30 წუთზე ახმეტის პოლიციის რაიონულ სამმართველოში ბაჩანა ბულისკერიასა და ვასილ დაბრუნდაშვილის ფიზიკური დაზიანების შესახებ შეტყობინება შევიდა. ამავე დროს პოლიციას მიმართა ახმეტის რაიონის მცხოვრებმა ზაურ ყაჭმაზაშვილმა და ოსიკო ჭიჭიაშვილმა, რომლებმაც განმარტეს, რომ დაბრუნდაშვილი და ბულისკერია მათ ტერიტორიაზე უნებართვოდ შეიჭრნენ. მათი თხოვნის მიუხედავად დაბრუნდაშვილმა და ბულისკერიამ არ დატოვეს ტერიტორია, რასაც შელაპარაკება და ჩხუბი მოხვა. სამედიცინო დათვალიერების შემდეგ პოლიციას ასევე მიმართა სტუდია GNS-ის ჯგუფმა, რომელმაც განაცხადა, რომ დაზიანებები ზაურ ყაჭმაზაშვილმა და ოსიკო ჭიჭიაშვილმა მიაყენეს. ეს არის განცხადება, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახმეტაში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ გაავრცელა. დამტრეული კამერა და ფიზიკური დაზიანებები ნანალეჟავა სტუდიის გადამღები ჯგუფი თავდასხმაში ხეტყის გადამამუშავებელი უკანონო საამქროს მეპატრონე მამაშულს ადანაშაულებს. თავდასხმა ახმეტაში მაშინ მოხდა, როდესაც სტუდია GNS-ის ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი ოპერატორ ბაჩო ბულესკერიასთან ერთად უკანონო საწარმოზე რეპორტაჟს ამზადებდა. კამერა არის დამტრეული. კამერის წარწერა უნდა და არ ვატანდი რა. რაც კამერის დამტრეული. სტუდია GNS-ის გადამღებ ჯგუფს ახმეტაში ფიზიკურად გაუსწორდნენ. დამტრეულია აპარატურა. მეცხრიართან დაზარალებული ჟურნალისტი ყვება, რომ ხეტყის გადამამუშავებელი საწარმოს შესახებ მასალას იღებდა, რა დროსაც საწარმოს უფროსი იოსებ ჭიჭიაშვილი და მისი ვაჟი თავს დაესხნენ. შედეგად ჟურნალისტი და ოპერატორი საავადმყოფოში მძიმე დაჟეჟილობებით აღმოჩნდნენ. ჩვენც ცნობილი გახდა, რომ არსებობს ამ ქალაქში რამდენიმე უკადოდო საწარმოები, სადაც მივიდა, რომ ხეტყის გადამუშავება, უკადოდო ბოჭიხელი ხეტყის გადამუშავება და სწორედ ასეთ საწარმოში მივედით ერთგან და ვცდილობდით, რომ გავსაუბრებოდით ამ საწარმოს ხელმძღვანელს. მაგრამ ჩვენ დანახვაზე გამოიჩნდა აგრესია, დაიწყო ფიზიკური აგაჟისწორება ჩემი და ჩემი ოპერატორის მიმართ, დალეწეს კამერა მთლიანად, დამტრეულია მიკროფონი, გადადგურებული არის აპარატურა. შემოსულია პაციენტი, როგორც თვითონ გადმოგვცენ ნაცემ მდგომარეობაში. მიღენებული ზოგადი სხეულის ზოგადი დაჟეჟილობა, ზოგადად მის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი ამ ეტაპზე. კამერას ხელი გაუჭირეთ. ინციდენტის ადგილზე მისულ მეცხრე არხისა და ინფოცხრის გადამღებ ჯგუფებს ფიზიკური ანგარიშწორები დაემუქრნენ იმავე ინციდენტში მონაწილე პირები. დაზიანდა ინფოცხრის კამერა. ეს რა? ეზოდან რო გამოვიდნენ, აი ეს თან მოდიოდნენ და თან გაევარდა თეგა ეზოდან. ეზოდან არა აქ იყო. მოგვიანებით იოსებ ჭიჭიაშვილმა, რომელსაც სახლში ხეტყის გადამამუშავებელი საწარმო აქვს, ჟურნალისტებთან აღნიშნა, რომ GNS-ის გადამღები ჯგუფი მას სახლში უკანონოდ შეუვარდა. თუმცა ჟურნალისტების თხოვნის მიუხედავად, მან საწარმოს ლიცენზია ვერ წარმოადგინა. საბუთი მაქვს, მე ჩემი არის საწარმო. ხო, ხო შეიძლება გაჩვენოთ. არ გაჩვენებ შეიძლება. თქვენი სახელი და გვარი უკაცრავად. მაგრამ ჩემი სახელი და გვარი ქერაში გაინტერესებს. მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჟურნალისტი, მიაყენეთ შეურაცხყოფა და თქვენს წინააღმდეგ. მე ეზოში შემომივარდნენ და არ გადიოდნენ და ამ შემთხვევაში კი ეზოში შემ კი დარწმუნდი. მასალა რომ ნახოთ, სადაც არავინ არ მივარდნენ. აი ეზოში გადაიღოთ ის მასალა. თქვენ ინდოდათ კამერის და კასეტის წართმევა, რაც ვერ მოახერხეთ. არ წართმევა არ გვინოდათ. აი ეს ყველაფერი არის გადაღებული. კი ბატონო. ინციდენტიდან მალევე GNS-ის ინფორმაცია დადასტურდა. მეცხრე არხმა სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე აღმოაჩინა ათობით კუბური მეტრი გასაყიდად გამზადებული ხის მასალა. პოლიციელების დაპირების მიუხედავად დაკითხვაზე არ წაიყვანეს დაზარალებული ჟურნალისტები. ისინი თავად გამოცხადდნენ პოლიციაში, თუმცა იქ მისულები ღამით დაკითხვის შეუძლებლობის მომიზეზებით პოლიციაში დღესდილი დაიბარეს. ამ დრომდე არ დაუკითხავთ მამაშვილი ჭიჭიაშვილებიც. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. კონკურენტი პარტიის ლობისტების მიერ მიწოდებული არასწორი ინფორმაცია ასე აფასებს მმართველი გუნდი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მწვავე შეფასებებს. ჩიორა თაქთაქიშვილი არ გამორიცხავს, რომ ინფორმაცია, რომელსაც კონკრეტული პარტიის ლობისტები საერთაშორისო დამკვირვებლებს აწვდიან, არასწორია. ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი აქცენტს ასამბლეის განცხადების მხოლოდ იმ ნაწილზე აკეთებს, სადაც ეუთოს დელეგაცია ხელისუფლების დადებით მხარეებზე საუბრობს. შეგახსენებთ, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოში ვიზიტი მწვავე გამოსვლით დაასრულა და სასამართლოსა და სახელმწიფო აუდიტის ქმედებებს შემაშფოთებელი უწოდა. მნიშვნელოვანი არის, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ ხაზი გაუსვა იმ წარმატებებს, რომელსაც საქართველო მიაღწია
2008 წლის არჩევნების შემდგომ ხაზი გაესვა მთელ რიგ აშკარა ძალისხმევას, რომელიც მიმართული იყო საარჩევნო სიების დაზუსტებისკენ, რომელიც მიმართული იყო წინა საარჩევნო კამპანიის გამჭვირვალო დაფინანსების გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. განსაკუთრებული ყურადღება არის გამოსამახვილებელი იმ ფაქტზე, რომ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ის ინფორმაცია, რომელიც წარდგენილი არის საერთაშორისო დამკვირვებლებისთვის კონკრეტული პარტიის ლობისტების მიერ, არ არის ზუსტი. ოპოზიცია კი უთოს საპარლამენტო ასამბლეის მწვავე შეფასებებს ეთანხმება. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ადეკვატორე გამოძახილი და შეფასება. ასე აფასებს ქართული ოცნება ასამბლეის ხელმძღვანელობის გამოსვლას. ეუთოს დელეგაციის მწვავე განცხადებებს გამოეხმაურნენ ქრისტიან დემოკრატებიც. ოპოზიციის წარმომადგენელთა განცხადებები ჩვენმა კორესპონდენტმა ნოდარ ჩაჩუამ მოისმინა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნოდარ, უფრო კონკრეტულად, რას ამბობენ ოპოზიციური პარტიების წევრები? დიახტამთა განცხადებები ოპოზიციის წარმომადგენლებმა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის შეფასებასთან დაკავშირებით. უკვე გააკეთეს პირველი კომენტარი, გააკეთა ქართული ოცნების წევრმა და საქართველოს ელჩ ყოფილმა ელჩმა ეუთოში ვიქტორ დოლიძემ. მისი განცხადებით ეუთოს მიერ გაკეთებული განცხადება იყო აბსოლუტურად ობიექტური და დაყრდნობილი და აბსოლუტურად ობიექტური იმ ფაქტების გათვალისწინებით, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. რაც შეეხება ქრისტიან დემოკრატებს, ისინი ფიქრობენ, რომ ის რომ არა ობიექტურ დამოკიდებულებას და არათანაზომიერ დამოკიდებულებას ახორციელებს, თავად არათანაზომიერ მიდგომას ახორციელებს ქართული ოცნების მისამართ და უფრო ნეიტრალურია ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ამ მოსაზრებას ეთანხმებიან ქრისტიან დემოკრატებიც. მინდა გითხრათ, უფრო მძაფრიც იქნება მომავალში, მაგრამ მაგაზე მეტი რაღა უნდა თქვას. ესეთი სერიოზული, ესეთი უმთავრესი საარჩევნო, მოდით ესე ვთქვათ, ევროპაში ორგანიზაციის გენერალმა მდივანმა და პრეზიდენტმა ამავე დროს, როგორიც არის ლენინიზმი, უწოდა მან დევანდელ ვითარებას. ბუნებრივია, არანაირად ესეთი სუბიექტურ დამოკიდებულებას ეს არ უკავშირდება, ეს აბსოლუტურად ობიექტური და რეალისტური დამოკიდებულებაა ჩემს აზრით, რომელიც გამომდინარეობს ყოველდღიურად ხელისუფლებიდან. სასამართლო და აუდიტის სამსახურთან დაკავშირებით, ბუნებრივია, ეს არის ის, რასაც ჩვენ ქრისტიან დემოკრატები ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავი არის ის, რომ ეს ინსტიტუტები, რომელიც უნდა იყოს მიუკერძოებელი, სამწუხაროდ არ არის მიუკერძოებელი. სამწუხაროდ კონკრეტული მხარე უკავიათ, იმიტომ რომ თუკი კონკრეტულ შემთხვევაში არსებობს სამართლებრივი საფუძველი კონკრეტული პარტიის დაჯარიმების დასჯის, ასეთივე სამართლებრივი საფუძვლები არსებობს ხოლმე მეორე, ანუ მართველი პარტიის დასჯის, მაგრამ ამას ჩვენ ვერ ვხედავთ. დიახ, მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო შეფასებები ოპოზიციის წარმომადგენლების მიერ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის გაკეთებულ განცხადებაზე, რომელშიც ნათლად არის საუბარი და კონტროლის პალატის, ყოფილი კონტროლის პალატის, ახლა უკვე სახელმწიფო აუდიტის საქმიანობა მოხსენიებულია არანათელი ინსტრუქციებით მოქმედ ინსტიტუტად, ხოლო რაც შეეხება თავად სასამართლოსთან დაკავშირებით კი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა შემაშფოთებელ განცხადებას აკეთებს და ასე უწოდებს, სწორედ შემაშფოთებელს უწოდებს სასამართლოს მიერ გადადგმულ ბოლოდროინდელ ნაბიჯებს. ოპოზიციის შეფასებები ნოდარ ჩაჩუამ გაგვაცნო, გმადლობთ ნოდარ. და უფრო კონკრეტულად, რა თქვა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ? არ გვინდა ბრმები ვიყოთ და არ დავინახოთ პრობლემები ამ ქვეყანაში, ამ განცხადები დაასრულა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოში ვიზიტი. ასამბლეის პრეზიდენტმა და ვიცე-პრეზიდენტმა ბოლოს შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართეს და ჟურნალისტებისთვის შემაჯამებელი ბრიფინგი მოაწყვეს. ცოტა ლენინიზმია საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანი მტრის განადგურების მცდელობა და არა პროგრამის წარდგენა. ამ საზოგადოებაში არ არიან მტრები, თქვა ასამბლეის პრეზიდენტმა. ეუთოს დელეგაციამ ის კონკრეტული ინსტიტუტებიც დაასახელა, რომლებიც მათი აზრით წინა საარჩევნოდ არაობიექტურობით გამოირჩევა. ესენია სასამართლო და სახელმწიფო აუდიტი, რომელიც ასამბლეის შეფასებით არანათელი ინსტრუქციებით მოქმედებს და თვითნებურ ძალაუფლებას მიმართავს. აუდიტის საეჭო გადაწყვეტილებები, მკაცრი და არაპროპორციული ჯარიმები და მოახლოებული არჩევნების მნიშვნელობა დელეგაციის ხელმძღვანელთა ძირითადი სასაუბრო თემები იყო. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია წინა საარჩევნო გარემო შესასწავლად თბილისში ორშაბათს ჩამოვიდა. დღეიდან კი საქართველოში ეუთოს მისია საპარლამენტო არჩევნების დაკვირვებას ოფიციალურად დაიწყებს. ამ მისიაში 15 საერთაშორისო ექსპერტი და 28 გრძელვადიანი დამკვირვებელი შევა. A little part of Leninism in this election. ცოტა ლენინიზმი ეს საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანია მტრების განადგურების მცდელობა და არა პროგრამების წარდგენა. ამ საზოგადოებაში არ არიან მტრები. მნიშვნელოვანია პარტიებმა აჩვენონ ხალხს თავიანთი პროგრამები და იდეები. State audit agency or chamber of the ხედავთ რამდენიმე პრობლემას. შეიძლება ეს იყოს არაობიექტურობა სამართალდამცავი ინსტიტუტების მოქმედებებში. ძირითადად ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო აუდიტის სამსახური. ამ ინსტიტუტების მოქმედებები განვიხილეთ ექსპერტებთან და
დაინტერესებულ მხარეებთან და გავაფრთხილეთ, რომ ისინი მოქმედებენ არანათელი ინსტრუქციებით. ჩვენი შეშფოთების მეორე საკითხია სასამართლო. გვინდა ვიხილოთ ნათელი და ნაკლებად არაობიექტური ინსტრუქციებით მოქმედება, ნეიტრალური ჩარევა სხვადასხვა საქმეებში, რასაც ხედავთ, არის საზოგადოების დიდი პოლარიზაცია. შეიძლება ვწდები, მაგრამ პოლიტიკური მეტოქეები, თანამდებობის პირები და ოპოზიცია, როგორც ჩანს, საერთო ფასეულობებს არ იზიარებენ. იმოქმედა თუ არა ეუთოსამწვავე განცხადებებმა აღსრულების ბიუროზე, საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელობის გამოსვლიდან მალევე ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიებიდან ჯარიმის ამოღება შეჩერდა. თავად აღმასრულებელი გადაწყვეტილებას უწყებაჩორისი კომისიის რეკომენდაციითა და სახელმწიფო აუდიტთან ჩატარებული კონსულტაციებით ხსნის. საუბარია იმ ჯარიმის, ანუ 2,859,717 ლარის ამოღებაზე, რომელიც სასამართლომ კოალიციის წევრ სუბიექტებს 27 ივნის დააკისრა. აღმასრულებლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ აღსრულების ბიურომ კოალიციის ანგარიშების დაყადაღების გარეშე აღსრულება მხოლოდ 122,000 ლარზე განახორციელა, რაც დაკისრებული ჯარიმის მცირე ნაწილია. უწყებაჩორისი კომისიის რეკომენდაციითა და კრედიტორ, ანუ სახელმწიფო აუდიტის კონსულტაციის საფუძველზე აღსრულების ბიურომ მიიღო გადაწყვეტილება საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების გადადების შესახებ, ნათქვამია განცხადებაში. რატომ შეაჩერა აღსრულების ბიურომ ჯარიმის ამოღების პროცესი? ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი ჩაგვართობა ახლა პირდაპირ ეთერში და ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს. ბატონო სოზარ, მოგესალმებით. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. ბატონო სოზარ, რით ხსნით აღსრულების ბიუროს მიერ მიღებულ გუშინდელ გადაწყვეტილებას? უკავშირებთ თუ არა მას ეუთო საპარლამენტო ასამბლეის მწვავე გამოსვლას? უნებრივია, საკმარისი იყო. ოდნავ მაინც ადეკვატური შეფასებები საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და შეგახსენებთ, რომ ეუთოს გუშინდელ ძალიან ადეკვატურ და ზუსტ შეფასებას და მე არ ვიტყვით მწვავე იყო, იყო ზუსტი, იმიტომ რომ ის როგორც მოქმედებს საქართველოს ხელისუფლება, ეს არის ნამდვილად ლენინიზმი. ამას წინ უძღოდა ერთი დღით ადრე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება, პასეს განცხადება, სადაც ასევე ძალიან მკაცრი შეფასებები იყო. მაშინვე ხელისუფლებამ დაიწყო მცირედი გასწორებები თავისი ქმედებების. ამ მცირედში გულისხმობ ის, რომ შეაჩერეს ინკასო, რომელიც ადევს ინკასოს აღსრულება, რომელიც ადევს ქართულ ოცნებაში შემავალ ექვსივე პარტიას, ის, რომ დღეს გუშინ დაიცალა ოკუპირებული ტერიტორია ჩვენი ოფისის, რომელიც კუცს ჰქონდა ოკუპირებული და ის დღესაც დაკეტილია და ჩვენ ვერ შევდივართ, მაგრამ თვითონ გავიდნენ იქიდან და გაიტანეს თავისი ავეჯი თუ რაც ჰქონდათ ქონება, კომპიუტერები და დღეს აი ამ წუთებში, როცა ჩვენ აქ ვსაუბრობ, მიმდინარეობს ჩვენი ოფისის წინ იმ სამარცხვინო ობის მოხსნა და იმ ნაგვის გატანა, რომელიც კარგად აჩვენებდა მიხეილ სააკაშვილის და გიგი უგულავას სახეს ამ შემთხვევაში. აი ეს პატარა დათმობები დაიწყო, ასეთივე დათმობის მანიშნებელი იყო გუშინდელის სასამართლოს ერთი გადაწყვეტილება, რომელიც განხორციელდა ვიქტორ ჯაფარიძის მიმართ. შეგახსენებთ, რომ ვიქტორ ჯაფარიძე არის ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი მესტიის რაიონში. ამ ადამიანმა 20,000 ლარი შესწირა ქართულ ოცნებას, პრაქტიკულად თავის საკუთარ საარჩევნო კამპანიას, და ამ ადამიანმა სასამართლოს აჩვენა, რომ მას აქვს ეს შემოსავლები 900,000 შემოსავალი ბოლო 4 წლის განმავლობაში დაახლოებით, და მიუხედავად ამისა ის დააჯარიმეს ხუთმაგი ოდენობით, ანუ 100,000 ლარით, და დაახლოებით რამდენიმე გაცილებით 10-ჯერ მეტი ღირებულების ქონება დაუყადაღეს ამის გამო. და მას შემდეგ, რაც მან გადაიხადა ჯარიმა 107,000, ამ პერიოდში დაემთხვა სწორედ ეუთოს საპარლამენტო დელეგაციის განცხადებები, და ამის შემდეგ მოხდა, რომ მას გუშინ სასამართლო გაიმართა და ახლა აღმოჩენილი გარემოებების გამო მას ეს თანხა უკან დაუბრუნდა. თუმცა რა არის ეს ახლა აღმოჩენილი გარემოებები, ამ წუთშიც არ ვიცით, იმიტომ რომ გუშინდელი საკეთ ვერ მივაღწევთ, რომ ეს დოკუმენტი ხელში მოგვცეს და ახლავე საათისთვის ვიქტორ ჯაფარიძე ჯერ კიდევ სასამართლოში იყო თავის ადვოკატთან ერთად და ვერ მივაღწევთ, რომ გავიგოთ რა ესეთი აღმოაჩინეს. ბატონო სოზარა, ამ განცხადებაში არის მხოლოდ და მხოლოდ მცირედი ნაწილი იმისი, რაც მისაღწევია, იმიტომ რომ და კითხვას და დავასრულებ. იმ განცხადებაში, რომელიც აღსრულების ბიურომ გავრცელა, არის ნახსენების სიტყვა გადადება. ნიშნავს თუ არა, რომ ეს პროცესი უბრალოდ დროებით შეჩერდა და გარკვეული პერიოდის შემდეგ შესაძლოა ამ კოალიციის წევრი სუბიექტების ანგარიშებიდან თანხის ამოღება ისევ გაგრძელდეს? ეს ბუნებრივია, იგულისხმება
ბროდ აქ ისინი არ წერენ როდის და სხვათა შორის აქამდე ძალიან საინტერესო მეთოდი ჰქონდათ. ერთი მთავრობამ გაგრძელა განცხადება, რომელიც აბსოლუტურად ტყუილებზეა დაფუძნებული. პრაქტიკულად აქ წერენ, რომ მხოლოდ ცირე ნაწილი ამოვიღეთო. თავი დავანებოთ იმას, რომ 3 მილიონამდე 2 მილიონ 800 000 ჯარიმა, რომელიც შენ დაგვაკითხეს, ეს არის აბსოლუტურად უკანონო და იმ 3 მილიონის ცირე ნაწილი კი ამოიღეს, მაგრამ სინამდვილეში 3 მილიონის ცირე ნაწილი კი არ ამოიღეს, ჩვენ ინკასო გვედო, რომელიც პრაქტიკულად შეუძლებელს ხდიდა ამ 6-ვე პარტიის და უკვე კოალიციის საქმიანობას. ჩვენ მინუსებში ვიყავით გადასული, ჩვენ ერთი თეთრი არ გქონდა ანგარიშები და საკმარისი იყო შეგვეტანა ერთი თეთრი 1 მილიონი ლარი, სულ ერთია. პრაქტიკულად იმ წუთში გვაჭრიდნენ ამას და ეხლა ეს განცხადებები ვითომ საზოგადოების შეცდომაში შეყვანეს, რასაც ხელისუფლება ახორციელებს, რომ ჩვენ არ გაგვიყინია ანგარიშები, ჩვენ არ და ისა ანგარიშები არ გაგვიყინია, ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს არის ჟონგლიორობა სიტყვებით, იმიტომ რომ ანგარიში არ არის გაყინული, მაგრამ გვადევს ინკასო, ანუ უფლებ გვაქვს შევიტანოთ თანხა, მაგრამ ეს თანხა გაგქონდა დღემდე აღსრულების ბიუროს, ანუ სახელმწიფოს. და მეორე, მიუხედავად იმისა, რომ ამ წუთში მათ თქვეს, რომ დროებით აჩერებენ ამ აღსრულებას, ეს ჯერ კიდე არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ მოქალაქეებს ვერ შემოაქვთ თანხა, იმიტომ რომ კარგად ხედავენ, რაც ხდება. საკმარისია 5 ლარი, ვინმე შემოსწიროს, რომ მეორე დღეს ის ადამიანი ჯარიმდება ხუთმაგი ოდენობით, მაშინ როცა ჩვენ ხედავთ სოციალურად დაუცველ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვს კაპიკის შემოსავალი, თეთრი შემოსავალი არსაიდან, გარდა სახელმწიფო სოციალური დახმარების, ოცლარიანი დახმარებისა, ამ ადამიანებს შეაქვთ 55000, 60000, 57000 ლარი და ნაციონალური მოძრაობის ანგარიშებზე და ამით არ ინტერესდება კონტროლის პალატა. ეს არის არათანაბარი საარჩევნო გარემო, ეს არის არათანაბარი პირობები და შესაბამისად ის, რომ ანგარიშიდან ჯერჯერობით არ მოხსნიან თანხას დროებით, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ თანაბარ პირობებში ვიმყოფებით, იმიტომ რომ ამ პირობებში მოქალაქეებს უჭირთ გაბედონ და შეიტანონ ჩვენს ანგარიშებზე თანხა, დაგვეხმარონ ჩვენ, იმიტომ რომ არავინ არ იცის როდის დააჯარიმებენ მათ. და მე უბრალოდ მინდა კითხოთ, რომ რა მდგომარეობაში ახლა მაყურებელს უფრო კონკრეტულად რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, კოალიციაში შემავალი წევრი სუბიექტები საბანკო ანგარიშები აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილების შემდეგ, ანუ მოიხსნა თუ არა უკვე ინკასო ამ დროისთვის? ინკასო არ მოხსნილა, ანუ ინკასო შეჩერებულია, კი არ მოიხსნა, არამედ შეჩერებულია თანხების ჩამოჭრა დროებით, მაგრამ რა უნდა ჩამოაჭრან, რაც არ არის მინუსებში გადასული პრაქტიკულად. ამ წუთში არანაირი თანხა არ დევს ჩვენი ფონდის ანგარიშზე, შესაბამისად ვერც ვერაფერს ჩამოგვაჭრიან და არც იდება ეს თანხა, იმიტომ რომ ვერანაირ ბედავს შემოტანას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ეს ადამიანები, შეიძლება ჩვენ არ ჩამოგვაჭრან, მაგრამ შესაძლებელია, რომ ეს ადამიანები დააჯარიმონ და ეს გრძელდება. დღესაც კი ჩვენი პარტიის აღმასრულებელი დივარი ნინო დარხადური, მის მიერ განხორციელებული შემოწირულობის გამო დაბარებულია კონტროლის პალატაში. შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ ნოდარხადური პირადად მივიდა საბაჟოზე და მან თავისი ხელფასი თანხა მოხსნა თავისი ანგარიშიდან და ხელით გადაიხადა, ნაღდი ფული გადაიხადა და ეს შემოწირულობა განახორციელა პარტიის მიმართ. ოღონდ ეს ანგარიშზე კი არ ჩარიცხა, იმიტომ რომ იმას მაშინ ჩამოგვაჭრდნენ, არამედ იზოლებული გახდა, რომ ხელით გადაიხადა და აი ამ მდგომარეობაში ამ წუთში საარჩევნო გარემო რაზეც ამდენს ლაპარაკობთ. და ბოლოს კითხვას დაგისვამთ. და ნოდარხადური ამ წუთში დაბარებულია კონტროლის პალატაში, სამსაათზე უნდა დაწყებულიყო მისი დაკითხვა ქალბატონ მოგელაძესთან. ბოლოს კითხვას დაგისვამთ. ბიძინა ივანიშვილის მიმართ ამოიწურა უკვე ის ვადა, რომელიც აღსრულების ბიუროს ჰქონდა მიცემული მევგულისხმობი მჯარიმას, რომელიც მას 11 აგვისტოს დააკისრა საქალაქო სასამართლომ. ფიქრობთ თუ არა, რომ ივანიშვილის მიმართაც შესაძლოა შეჩერდეს აღსრულების პროცესი? ჯერჯერობით აღსრულების ეროვნულმა ბიურომ მხოლოდ და მხოლოდ 6 პარტიის კოალიცია შემავალი სუბიექტების, ანუ და ამავე დროს საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული უცნობის მიმართ შეაჩერა აღსრულება, სხვა მათ არანაირი გადაწყვეტილება არ მიუღიათ, თუმცა 27-ში უკვე იწყება ჩვენი წევრების გამოსახლებები მათი ბინებიდან. ლაპარაკია თქვა შემთხვევებზე, როდესაც ადამიანს აქვს ჯარიმა დაკისრებული სიტყვაზე 100000 ლარი, ზოგ შემთხვევაში 150000, 60000, ზოგ შემთხვევაში 1200 ლარი და 1200 უკაცრავად 1205 მაგი რაოდენობა, ანუ 6000 ლარი და ამის გამო ამ ადამიანებს გაუყიდეს 100000-იანი, ზოგ შემთხვევაში მილიონიან ლარიანი ბინები და ამ ბინებიდან მათი გამოსახლება იწყება. ჩვენ კატეგორიულად ვაყენებთ საკითხს, რომ ეს გამოსახლებებიც ასე უნდა შეწყდეს და მხოლოდ პარტიების ანგარიშების
გადაღება არ ნიშნავს, რომ თანაბარი საარჩევნო გარემო იქნება ქვეყანაში. მადლობთ, სოზარ სუბარი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. კოალიციაზე შეჩერდა, თუმცა ბიძინა ივანიშვილზე დაკისრებული ჯარიმის აღსრულება დაიწყო. აღსრულების ბიუროში ამბობენ, რომ ჯერ ქონებას მოიძიებენ და შეაფასებენ, შემდეგ კი გადაწყვეტენ აღსრულების რომელ ფორმას მიმართონ. შეგახსენებთ, რომ 11 აგვისტოს ქართული ოცნების ლიდერი უკანონო პოლიტიკური შემოწირულობების გამო ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევად ცნეს და 20,243,827 ლარი დააკისრეს. სახელმწიფო აუდიტის მტკიცებით ივანიშვილმა საკუთარი ანგარიში დან თანხა გაიტანა და სხვადასხვა პირის გამოყენებით კოალიცია შესწირა. მოგელაძის სამსახური კოალიციის ლიდერს გადანელი თანხის ისევ უკან ანგარიშზე დაბრუნებას თხოვდა. თუმცა მოთხოვნის არ შესრულების შემდეგ აუდიტმა უკვე სასამართლოს მიმართა. და კიდევ ერთი დაჯარიმებული ნათია მოგელაძე ნოდარ ხადური დაიბარა ქართული ოცნების წევრი სახელმწიფო აუდიტში ადვოკატთან ერთად. უნდა მივიდეს, უკვე ცნობილი არის, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახურ სურს ინფორმაცია მიიღოს იმ პოლიტიკურ შემოწირულობაზე, რომელიც ხადურმა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სასარგებლოდ გაიღო. რამდენიმე წუთის წინ ხადური აუდიტის სამსახურში ადვოკატთან ერთად უკვე გამოცხადდა. რამდენ პატიმარ შეიწყალებენ 28 აგვისტოსთვის სამწუთებში პრეზიდენტის რეზიდენციაში შეწყალების კომისიის ხდომა მიმდინარეობს. განეხილება 203 პატიმრის საქმე, რომელთაგან 25 ქალი და 9 არასრულწლოვანია. წინასწარი ცნობით კომისიის წევრები შეწყალების რეკომენდაციებს გასცემენ იმ შეჯვრდებულებზე, რომლებიც ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის იხდიან სასჯელს. სიაში შესაძლოა მოხვდნენ ის პატიმრებიც, რომლებსაც დადებითი რეკომენდაციები აქვთ მიღებული. შეწყალებულები ციხეს მარიამობის დღესასწაულზე დატოვებენ. კონცერტამდე 5 საათით ადრე საჩხერეში ბერა საკონცერტო პლაკატებს ანადგურებენ. საკონცერტო აფიშებს დასაფთავების სამსახურის თანამშრომლები ხსნიან. ისინი ამბობენ, რომ შესაბამისი დავალება რაიონის გამგებლისგან იმ არგუმენტით მიიღეს, რომ პლაკატები ქალაქის იერსახეს ამახინჯებს. პლაკატების ჩამოხსნის კადრებს სააგენტო ინფო 9 აგრძელებს. შეგახსენებთ, რომ ბერა ივანიშვილის პირველი სოლო კონცერტი დღეს საჩხერეში საღამოს 8 საათისთვის არის დაგეგმილი. ნება ქალაქის იერსახეზე ზრუნვა. და დამახინჯდა თქვენი აზრით ქალაქის იერსახე? ვინ დამახინჯა? ხეზე არ შეიძლება რა ქვია ისეთ ადგილებში. შენობა ნაგებობები რეკლამის განთავსება სადაც არ არის ეს რეკლამო ბილბორდი აბატონები. იქ არ რატო ეს შენ რამდენადაც მოსახლეობიდან გავიგეთ რომ დაიწყეს პლაკატების ჩამოხევა, თვითონ მოვიდნენ ეს ადამიანები და განაცხადეს რომ ეს დაგვავალა საჩხერის გამგებელმა ზურიყო ზურაბ ცერცვაძემ და ვასო ჭიღლაძემ. თვითონ აღიარეს ახლა თქვენთან ერთადაც და კოსტავას ქუჩაზე ვცხოვრობ მეც და ჩემი გადასახედიდან როგორც უყურებ, ყველაზე ალალი, ყველაზე ადვილად დასამორჩილებელი ესე ვთქვათ, მაპატიეთ ისეთი ადამიანი მონახა და ჩამოახევინა. და მოუწოდებ მე დღეს ყველას, ვინც შენიშნავს მსგავს აქციელს რომ მიადგებიან და ჩამოხევენ აი ამ პლაკატებს, აი მაღლოს ხმა და მოუწოდოს იქეთკენ რომ ხელი უკან წაიღონ, ხელი და ამ პლაკატებს არ შეეხონ, არაფერს ეს არ ამახინჯებს საერთოდ, პირიქით ხალხს მოუწოდებს ადამიანობისკენ. რუსეთთან ურთიერთობებს სახალხო დიპლომატიით დავიბრუნებთ. ეს განცხადება მიხელ სააკაშვილმა ხონში გააკეთა. სოფელ გორჩი პრეზიდენტმა რუსეთიდან ჩამოსულ ტურისტებზე ისაუბრა, რომლებიც მისი თქმით ქვეყნიდან პირდაღებულები გავიდნენ. ჩვენ ხალხთან გვინდა ურთიერთობა, ჩვენ ჩვენს დამპყრობელთან არ გვსურს ურთიერთობა, განაცხადა სააკაშვილმა გორჩი გამოსვლის დროს. განვითარებაში ბევრი მიიღებს მონაწილეობას, ეს განვითარება დაგრჩება ჩვენ. აი ვერავინ ვერაფერს ვერ მოიკიდებს და ვერსად ვერ წაიღებს. ჯერ ჩვენ განვავითარებთ დანარჩენ საქართველოს, მათ შორის ჩამოვიყვანთ სხვა შორის ბევრ რუს, რომელიც პირგაღებული დარბიან ამ თვეებში, რასაც უყურებ. ყველგან რუსულმომნიერი მანქანები ხვდება, ყველგან რაღაც ამოვლენ ბევრი. მაგრამ ჩამოდიან უკვე თავისუფალ ქვეყანაში და ჩვენ ხალხთან გვინდა ურთიერთობა. ჩვენ დამპყრობელთან არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ის რო ჩამოდის, როგორც ადამიანს ისე გეპყრობა. და ტანკით რომოდის, როგორც მონას ისე გიყურებს. ამიტომ მე მინდა რომ ჩვენ გვიყურო როგორც წარმატებულ ქვეყანას და არა როგორც მათმიერ დაპყრობილ რაღაცას. სახალხო დიპლომატიით დავიბრუნებ ჩვენ მათ შორის რუსეთთან ურთიერთობებს.
პრეზიდენტის ეს გამოსვლა მართლმა გუნდმა ლოგიკურ განცხადებად შეაფასა. ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერის განმარტებით ხელისუფლების მიზანი რუსეთის მოქალაქეებთან დაპირისპირება არ არის. ამიტომ სააკაშვილის მიერ ნახსენების სახალხო დიპლომატია თაქთაქიშვილისთვის მთავრობის მიერ უკვე გადადგმული ნაბიჯების ლოგიკური გაგრძელებაა. საქართველომ გადადგა მთელი რიგი ნაბიჯები გასული წლების განმავლობაში იმისთვის, რომ რუსეთის მოქალაქეებთან, რუსეთის შესაბამის სტრუქტურებთან ყოფილიყო პოზიტიური ნაბიჯები გადადგმული. ჩვენი მიზანი არ არის რუსეთის მოქალაქეებთან დაპირისპირება, ჩვენ გავხსენით საზღვრები რუსეთის მოქალაქეებისთვის. მე მიმაჩნია, რომ თქვენს მიერ ნახსენები განცხადება ძალიან ლოგიკური გაგრძელება არის ყველა იმ წინაქმედებისა, რომელთა მიხედვითაც არსებობს სერიული ზული გასხვავება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ისაუბრება ქართული ხელისუფლება ოკუპანტ ხელისუფლებას. დღეს კი პრეზიდენტი ჭიათურის რაიონში სოფლების მოსახლეობა სოფელ სვერის სკოლის ეზოში შეხვდა. შეხვედრა მედიისთვის დახურული აღმოჩნდა. იქ მოსახლეობა ორგანიზებულად მიიყვანეს. შეხვედრის მონაწილეები მუნიციპალიტეტის გამგეობამ თავად შეარჩია. ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი ადამიანები კი შეხვედრაზე არ დაუშვეს. სვერის სკოლამდე მოსახლეობის ავტობუსებითა და სამარშრუტო ტაქსებით მიყვანა გამგეობამ თავადვე უზრუნველყო. მიხელ სააკაშვილი ჭიათურის რაიონის სოფელ ცხრუკვეთში გუშინ საღამოს ჩავიდა. დახურული სახელმწიფო ინსტიტუტია, არც ერთი ჟურნალისტი და არც ერთი პრესის წარმომადგენელი არ ესწრებს. თქვენ მემძანდები. სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურს თანა. და გავი გადი. არ გავშუფლება. არა, ასე პირადული ნამდვილი. სოფელი, პარანად გაცხამტარ ამკაცო. მოგას რა, ხანი გამოჩასე. ისურა შემაგასას. ა, ისიღეში მიშადგილი. ქრალ მოსწოთ, ეგან დააკოტრა. სოფელი სამო ჯაგა შეგარბა, დეიბოზები ხაზები თავურად ღეშია. ჩამოშული იყო ბაქაძე, იგას ხელი შემიშალეს. დაშული იყო ჩემი სიტყვის თავისუფლება, აი აქი დამხთე. მთელი დაცვა მე ხაში გამოიყარე, ხაში გავლანძღე. გამოიწვე მას მისუფლება რაღაც. პატრიარქი შეიძლება მეერე ჩემს კი. მაგას ვიმის ამშფლა ვიმის რაღაც. მიიყო ტრანსპორტი გამოყოფილი გამგეობების ძალიან ორგანიზირებულად იყოს ყველაფერი. არ დაბკოლებულათ არაფერში მე ფიზიკურად მოძრაობა არ შემეძლო, მაგრამ რო ვიცოდი რომ ეს ორგანიზირებულობა იყო ყველაფერში და ტრანსპორტი მინდა ჩემ პრეზიდენტს ხაში დავუდგინო. ყველაფერი გავაკეთე და რა ეს რომელი არქია? გჯერა თქვენ ხო? ხო არა. მივედით ხობერსთან და ბატონმა ჩიგვილაძემ ჩვენი ქალაქის თეატრის მერმა დამინახა და რადგანაც სახით მიცნო რომ ბაქარაძესთან შეხვედრის დროს ყველაფერი სიმართლე უთხარი და სიმართლე მოუთხოვე დაავალ დაცვას და გამომაგდეს უკან პატარაბავშვიც. ეს არის ახალი სამზა დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. სწავლა 17 სექტემბერს დაიწყება. სასწავლო პროცესის განახლების თარიღი დღეს განათლების მინისტრმა გამოაცხადა. სოციალური პროგრამის ფარგლებში უწყება უფასო სახელმძღვანელოებს წელსაც დაარიგებს. წიგნებს მიიღებენ სოციალურად დაუცველი ოჯახების წევრები, 2008 წლის ომში დაღუპული მეომრების შვილები და იმ ოჯახების მოსწავლეები, სადაც 3 ან მეტი დაძმა სკოლის მოსწავლეა. პირველ კლასელებს კი ნეტბუკი დახვდებათ. წელს სიახლე იქნება ისიც, რომ სახელმძღვანელოები 400 სკოლაში გაიყიდება. რეალიზაცია კი 10 სექტემბრიდან დაიწყება. უკვე 1 სექტემბრისთვის განათლების სამინისტროს ვებგვერდზე ყველა იმ სკოლის მისამართი გამოქვეყნდება, სადაც სასკოლო წიგნებს გაყიდიან. მოსწავლეებს სახელმძღვანელოების გამოწერა ელექტრონულად ფოსტის ვებგვერდის დახმარებითაც შეეძლებათ. ხალის სასწავლო წელი დაიწყება 17 სექტემბერს ყველა საჯარო სკოლაში. განათლების და მეცნიერების სამინისტრო აბსოლუტურად გამართული შეხვდება ახალი სასწავლო წლის დაწყებას. სამინისტრო უფასოდ დაურიგებს სამი კატეგორიის მოსწავლეებს წიგნებს. პირველი კატეგორია ეს არის სოციალურად დაუცველი ბავშვები, მეორე კატეგორია ეს არის ის ბავშვები, იმ ოჯახის შვილები, რომელთა დაძმები სამზე მეტი დაძმა სწავლობს სკოლაში, და მესამე კატეგორია ეს არის 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული მეომრის და მშობლების შვილები. განათლების სამინისტროსთვის მაიამი მინოშვილის პოზიცია გაუგებარია. ფეისბუქზე გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადებას დღეს მინისტრი ხათია დეკანოიძე გამოეხმაურა. სოციალური ქსელით მიმინოშულმა პედაგოგებს მიმართა. გამოცდების ცენტრის ექსხელმძღვანელმა მასწავლებლებს თხოვა არჩევნებზე გულწრფელი და არაშიშით გამოწვეული არჩევანი გააკეთონ. ტკივნეულია, როცა მასწავლებელი პირველ რიგში საარჩევნო ხმად სახელისუფლებო რესურსად განიხილება. როდესაც ადამიანებს, რომლებსაც მინიმალური დაფასება აქვთ, ზემდგომი უწყება მუქარის ენით ემუქრება, წერს ფეისბუქზე მიმინოშვილი. ნაშველი.
მაე მიმინაშვილის განცხადება არ სამიკითხავს და არც მომისმენია. რა შეიძლება ზეწოლას ახლა რას გულისხმობ ზეწოლაში არმესმის ახლა ამ ფაქტს? თუ ზეწოლაში ხალბატონი მაე გულისხმობს იმას, რომ მე პრაქტიკულად რაც მინისტრი ვარ, თითქმის ყველა რეგიონში შევხვდი თითქმის ყველა მასწავლებელს თავიდან ბოლომდე, რამდენიმე 1000 პედაგოგს შევხვდი. თუ ამას გულისხმობს, ეს ცოტა მეჩვენება რა აბსურდია, იმიტომ რომ მე ვარ განათლების მინისტრი, რომელიც მოვიდა სამინისტროში არასასწავლო წელს და მე ჩემს პასუხისგებლობათ ვლი იმას, რომ აუცილებლად უნდა ვიცოდე ამ პედაგოგების პრობლემები. სად ცხოვრობ შენ, ასახვია კამპანიას, რომელიც დღეიდან ამომრჩეველთა ლიგამ იმ პირების დასადგენად დაიწყო, რომელთა საცხოვრებელი ადგილი ამ დრომდე გაურკვეველი არის. ლიგის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ცესკოსა და ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის გამოქვეყნებული სია 2004 წელთან შედარებით 1,200,000-ით არის გაზრდილი. კოკა გუნცაძის განმარტებით შეშფოთებას იწვევს უცხოეთში მყოფი ადამიანების დაბალი მაჩვენებელიც 300,000, რაც რეალურ მაჩვენებელთან შედარებით გუნცაძის მტკიცებით ნაკლებია. ამომრჩეველთა ლიგის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისია და ცესკო საკუთარი ქმედებებით აჩვენებენ, რომ არჩევნები გაყალბდება, რის საშუალებასაც მათ გარდაცვლილ პირთა და საზღვარგარეთ წასულთა მონაცემების დიდი უზუსტობები მისცემთ. ჩვენს მიერ აღმოჩენილი სიაში 6098 გარდაცვლილიდან სიების დაზუსტების კომისიას მონიშნული აქვს მხოლოდ 2756 ამორჩეული. სიაში რჩება 3332 გარდაცვლილი. ჩვენს მიერ აღმოჩენილი 111,340 დაუდგენელი პირიდან სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიას მონიშნული აქვს მხოლოდ 26,222 ამორჩეველი, ესე იგი დაუდგენელი რჩება სიაში 95,118 ამორჩეველი. გერმანიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები მიუნხენში საარჩევნო უბნის გახსნას ითხოვენ. საკუთარი მოთხოვნა მოქალაქებმა უკვე გადასცეს გერმანიაში საქართველოს საკონსულოს. მიმართვის ავტორები საკუთარ ინიციატივას ასე ხსნიან: გეოგრაფიული სიშორისა და კიდევ იმ ფაქტის გამო, რომ 1 ოქტომბერი გერმანიაში უქმე დღე არ არის, სამხრეთ გერმანიაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის თითქმის 1000 კილომეტრის გავლა და ბერლინში ჩასვლა არჩევნებში მონაწილეობის მიზნით ფიზიკურად რთული იქნება. საკუთარ მიმართვას ქართველი ემიგრანტები გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროდან მიღებული განცხადებით ამყარებენ. ამ განცხადებაში კი წერია, რომ გერმანიის კანონმდებლობა საპატიო საკონსულოებში საარჩევნო უბნების გახსნას არ კრძალავს. იმის გამო, რომ 1 ოქტომბერი გერმანიაში არ არის უქმე დღე, ჩვენთვის ფიზიკურად რთულია ბერლინში გამგზავრება და არჩევნებში მონაწილეობის მიღება. შესაბამისად, ჩვენი მოთხოვნაა, რომ მიუნხენშიც გაიხსნას საარჩევნო უბანი. საქართველოში ჩავაყენეთ ბუნდესტაგის და ევროპარლამენტის დეპუტატები. ისინი თავიანთ ინიციატივით დაუკავშირდნენ საქართველოს საელჩოს ბერლინში, სადაც მიიღეს პასუხი, რომ მიუნხენში საარჩევნო უბნის გაუხსნელობის მიზეზი არის ფინანსური პრობლემა. უნდა აღინიშნოს, რომ შესაძლებელი მანამდე არ ყოფილა ცნობილი. მაგალითისთვის, თუ ტუნისმა შეძლო 2011 წელს ქონოდა 15 საარჩევნო უბანი გერმანიის მასშტაბით, რატომ არ შეგვიძლია ჩვენ ქართველებს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის ქონდეს 2 ტერიტორიულად დაშორებული საარჩევნო უბანი? ჩვენ არ ვიყიდებით ამ ლოზუნგით დღეს პრეზიდენტის რეზიდენციასთან სტუდენტები მივიდნენ. საპროტესტო აქციის მონაწილეებმა დასაქმების საზაფხულო პროგრამა გააპროტესტეს. სტუდენტების საინიციატივო ჯგუფი ფიქრობს, რომ დასაქმების პროექტი სახელმწიფომ წინა საარჩევნო თხმების მოსაზიდად დაგეგმა. ეს ყველაფერი კი გუშინ ანაკლიაში პრეზიდენტთან შეხვედრის დროს თავად სააკაშვილმა დაადასტურა, განაცხადეს ახალგაზრდებმა. სტუდენტები პროექტს უსაქმურობის პროგრამად აფასებენ და ამბობენ, რომ სინამდვილეში დასაქმებულები საკუთარ მოვალეობებს საერთოდ არასრულებდნენ. ჩვენ თავიდანვე აღვნიშნავთ, რომ სამერ ჯობი არის მოსხილვის მცდელობა სტუდენტების და ეს დადასტურდა იქ, რადგან პრეზიდენტმა ცალცახად მიუთითა სტუდენტებს, რომ ის სტუდენტები, რომლებიც იქ იმყოფებოდნენ, თურმე წრის ოცნებების აღხდენაში არ უნდა იყვნენ დაკავებული და მის რეჟიმის განხაგზერებაში უნდა იყვნენ დაკავებული. და ეს არის პირადად ჩარევა სტუდენტების უხეშად პირადად ცხოვრებაში ჩარევა. ეს იყო არა დასაქმების, არამედ უსაქმურობის პროგრამა, რამე თუ ამ პროგრამაში მონაწილე სტუდენტების აბსოლუტურმა უმრავლესობამ სობამ ანაზღაურება სწორედ რომ უსაქმურობაში აიღო. აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს იყო პირდაპირ სტუდენტების მოსყიდვის ცდელობა წინასაარჩევნო პერიოდში. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში განცხადება დატოვა. ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ გაწეული ხარჯების შესახებ ინფორმაციას ითხოვენ. მათ შორისაა პატრიოტული ბანაკებისა და სხვადასხვა ფესტივალისთვის გამოყოფილი თანხა. ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მილიონობით ლარი, რომელიც ახალგაზრდობისთვის იყო გამოყოფილი, რეალურად სამიზნე ჯგუფს არ მოხმარდა.
ჩვენ ამ ანგარიშებს მივიღებთ პირდებით საზოგადოებას, რომ მთელი თვის განმავლობაში მონიტორინგის შედეგად გაწეული სამსახურის მიხედვით ყოველკვირეულად მივაზრდით ინფორმაციას, ყოველკვირეულად ვადევნებთ ვალყულს ვლადიმერ ვარძელაშვილის საქმიანობას და გავაპროტესტებთ ყველა იმ ქმედებას, რომელიც არ არის მიმართული ახალგაზრდებზე და მოუწოდებთ ხა ჩვენ ვლადიმერს, რომ დროულად დააჯდეს სამტრედიის მარშრუტს და ჩამოვიდეს თბილისში, შეეშვას იქ ზონდერების წვრთნას და გაქცეს პასუხი მოთხოვნებს. ხმაურიანი აღმოჩნდა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის კიდევ ერთი შეხვედრა ამ მრჩევლებთან. ამჯერად ჩოხატაურის რაიონის სოფელ საჭამია სერში სოფლის რწმუნებულთან დაახლოებული პირი, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ლევან ყენია შეხვედრის ჩაშლას ცდილობდა. ის კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატ თემურ ჭკუასალს რუსეთის აგენტობაში ადანაშაულებდა და მოსახლეობას მისდამი უნდობლობისკენ მოუწოდებდა. ადამიან ამ ადამიანის ფაქტ პოლიტიკური ის გამეცნო ხალხისთვის დამთავრდა რომ ესენი არიან აგენტები და ყველა სოფელში ასე უნდა იარო სადა ჩახვედრას მოაწყო ამ ჩემ უბანში დიახ ძალიან შეესაძენო ჩაეშალათ ის არა ქვია მე ჩემი შეხვედრა ადამიანებთან და პირდაპირ თხოვენ თვითონ სოფლელები რომ აცალეთ ამ ადამიანს ეს არის კანონით აკრძალული რომ ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელს ხალხთან ურთიერთობა არასალონ და ხელი შეუშალონ ამისთვის. ხმაური იყო ქუთაისში ავტოკარხნის ტერიტორიაზეც. მოსახლეობასთან შესახვედრად მისულ გუბას სანიკიძეს ბავშვები დახვდნენ, რომლებიც პრეზიდენტის სახელს სკანდირებდნენ. ქართული ოცნების აქტივისტი ამბობს, რომ კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატს პატარები განგებდა ახვედრეს, რაც ქალაქის სამშობლო სამსახურის ხელმძღვანელმა პროვოკაციისთვის გამოიყენა. ინციდენტის ამსახველი ვიდეო მასალა საინფორმაციო სააგენტო ინფო 9 გაავრცელა. მოვედი და შეხვედრა გვაქვს დღეს დაგეგმილი. ჩვენ მომანქანებმა რო ჩაიარენ ბავშვებმა 30 ბავშვი იყო დაიყო. ყვირილი მიშა. არაფერი ისეთი ერთადერთი იყო ნათქვამი რომ ბავშვებმა ნელაო. იმის გულის რომ ბავშვები რო დაიწყეს მიშას ყვირილი დაიწყეს სირბილი ხედა. მანქანა ან რო დატაკებოდა ან რამე ამ დროს გამოვარდა ვიღაცას არანერ მომდა თქვენ რას ქვიავ ჩვენ ბავშვებსო ეგრე კადრებდო ეუნებიდო გადიგვერძეო და რაღაცა ჩვენობაში ვიმყოფებითო და დაიწყეს პირადი შეურაცხყოფები გინება გინებაზე ქართული ოცნების წევრებმა ცაგერში რამდენიმე წინასაარჩევნო შეხვედრა გამართეს. წარმომადგენლები, კოალიციის წარმომადგენლები სოფლების ქვედა ცაგერის, ჩხუტერისა და ლეჯანის მოსახლეობას შეხვდნენ. ამ შეხვედრების ძირითადი მიზანი ადგილობრივებისთვის კოალიციის საარჩევნო პროგრამის გაცნობა. მოძრაობა ანალოგიურ შეხვედრებს უკვე კახეთში გეგმავს. ყოველთვის ვღელავ ხოლმე, იმიტომ რომ მაინც სუნგონია, რომ აი ეს ინფორმაცია უკადა, რომელიც იყო გამოწეული ამ მხოლოდ ნაციონალური არქივის ძალიან მიკერძოებული მუშაობით, ცუდა დაგხვდებოდა წინ, მაგრამ ჩემ გაოცებას არ აქვს ხოლმე საზღვარი, როცა ვხედა ძალიან კარგად გაცნობიერებულ მოსახლეობას. მიუხედავად მათი ძალიან დიდი მონდომებისა, ხელისუფლება მყავს ხედველობაში, რომ ადამიანებს სიმართლე არ გაეგოთ, ეტყობა რაც მეტია ჩაბლოკვა, უფრო მეტია სურვილი გაიგოს სიმართლე. გარკვეული რაოდენობა ხალხის ვერ გამოდის და სახლებიდან გვითვლიან, რომ ჩვენთან ვართ. არის ჩისის ფაქტორი ჯერჯერობით, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბატონი ბიზინა ჩამორძანდება შესახვედრად, ცნობის მოყარეობაც გადაძალავს და ძალიან საინტერესო შეხვედრა იქნება. პრემიერ-მინისტრი კი ბოლნისში ჩავიდა, ვანომერაბიშვილი ადგილობრივ ფერმერებს შეხვდა და სოფლის მეურნეობის განვითარების პერსპექტივებზე ესაუბრა. გამოსვლის ერთი ნაწილი თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების მნიშვნელობას დაეთმო. ყოველ წლის გამოყენებას. ყველა საკითხი, რომელიც ეხება სანამ ქართული გლეხი არ იქნება მდიდარი, სანამ ქართული გლეხი არ იქნება შეძლებული, ისე საქართველო ვერ განვითარდება და ვერ გაძლიერდება. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის სოფლის მეურნეობის განვითარება. ჩვენ ვაპირებთ საქართველოში შექმნათ 500 ახალი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების საწარმო. ჩემი ამოცანაა ადამიანები, აი თქვენი მსგავსი ადამიანებს მაქსიმალური გული შეუწყოთ, რათა ამ ადამიანებმა შეძლონ ბევრი პროდუქციის წარმოება. ჩვენ ზადავართ ტექნიკური და სხვა ტიპის დახმარება აღმოჩნდეთ ყველა ფერმერს იმისათვის, რომ მოხდეს პროდუქციის უფრო იაფა წარმოება. მოყოფილი ვარ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრით, იმიტომ რომ გავაცნობ ეს თანამედროვე ახალი ტექნოლოგიები. მე თვითონ ფერმერი ვარ, მაქვს ასეთი ახალი თანამედროვე დანერგვის სისტემა რამოდენ 600 კვადრატზე და შედეგით მაყოფილი ვართ მოსავლით დაახლოებით 2 მაგით
ავიტუშეთ ორმაგი მოსავალი. ჩაურდონა პრემიერი, ნახა ჩვენი მინდრები, ამის გარდა ესეთ მინდრები გვაქვს დაახლოებით 5-6 ადგილზე, სადაც სხვა კულტურები გვაქვს მოყვანილი დაუშვათ, იგივე ყავილოვანი კომბოსტო, ზოგან ბროკოლი, სტაფილო, ჭარხალი, ანუ ყველა ის ძირითადი ბოსტნეული კულტურა, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის, არის წარმოებაში. რუსთავში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის საარჩევნო შეხვედრებს განაგზობს ამჯერად ზვია ძიძიგური. კოსტავას ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. შეხვედრაზე მაჟორიტარობის კანდიდატმა ვეტერან მეტალურგთათვის სახელფოსო დავალიანების დაფარვაზე, უმუშევრობისა და უხარისხო წყლის პრობლემებზე გააკეთა აქცენტი. ძიძიგურის დაპირებით ქართული ოცნების ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ სახელფოსო დავალიანებების დაფარვა იქნება. ვარ აფხაზეთიდან და აფხაზეთის მიმართ რა როგორ განიხილება ეს საკითხი, როგორ მოგვარდება ეს საკითხი, საერთოდ ამ გეგმაში თუ არა მივიღე დადებითი პასუხი. რომ იქნება ო წესრაო, რომელიც პირველ რიგში ესაა ჩემი ოცნება. სახელფასო დავალიანებებს შეეხო მომავალი პრემიერ-მინისტრი და მეც მინდა ხაზი გაუსვარო. 5000-მდე ადამიანია რუსთავში, რომელსაც აწუხებს სახელფასო დავალიანებების თემა. ყველას მინდა მოუწოდო, რომ მოვიდნენ ჩვენთან ოფისში, მოიტანონ თავიანთი დოკუმენტაციები და მზადავართ, რომ ამოუდგეთ ხარში ამ ხალხს. ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატი კი რუსთაველის ქუჩის მოსახლეობას შეხვდა. მანანა კობახიძე ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამებზე ესაუბრა. კობახიძესთან შეხვედრაზე საჩხერელებმა ნაციონალურ ტელეარხებზე ქართული ოცნების წინააღმდეგ წარმოებული ანტირეკლამების გამო უკმაყოფილება ღიად გამოხატეს და არჩევნებში საკუთარი ხმების დასვის მექანიზმებით დაინტერესდნენ. ნამდვილად იქნება ეს უკმაყოფილება ვარ. თითქოს გამარჯვებული ვარ უკვე. უკვე გამარჯვებული ვარ. ქალბატონი ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ძალიან ერუდირებული, ძალიან განსრებული. მართლა რომ ბიზნეს შეიძლება ზუსტად ისეთია, რომ ბიზნეს ფიქს და ოცნებას მართლა ხახთან მიიტანს ძალიან გული და სული. ძალიან აინტერესებს კონკრეტული პროგრამები, როგორი იქნება ჩვენი ხედვა განათლების სისტემაში, ჯანდაცვის სისტემაში, სოფლის მეურნეობაში და რა თქმა უნდა აქვთ დაინტერესება და აქვთ იმედი, რომ ეს პროგრამები რეალურად შესრულდება განსხვავებით ნაცმოძრაობისგან, რომელიც მხოლოდ დაპირებებს იძლევა. ლეიბორისტები ბიძინა ივანიშვილს წინა საარჩევნოდ მართველი პარტიის დაფინანსებაში ადანაშაულებენ. არც ერთხელ ივანიშვილს იმდენი ფული ნაციონალური მოძრაობისთვის არ გადაურიცხავს რამდენიც წელს, განაცხადა დღეს გამართულ ბრიფინგზე ლეიბორისტული პარტიის გენერალურმა მდივანმა. სოსო შატბერაშვილის მტკიცებით არჩევნებამდე თვენახევრით ადრე სააკაშვილის საარჩევნო ფონდი უკვე 128 მილიონი ლარით არის შევსებული. ჩვენთან არც ერთი არც ყველი არც ბანდიტია. ის რომ ოლიგარქი ივანიშვილი წლების მანძილზე აფინანსებდა ნაციონალურ მოძრაობას 100-დან 150 მილიონი წელიწადში, ამას თვითონ ოლიგარქიც აღიარებს. საბოლოო ჯამში 10 წლის განმავლობაში ამ თანხამ შეადგინა მილიარდ ნახევარი დაახლოებით. მოუწოდებთ ბიზნა ივანიშვილს, ეხლა მაინც არჩევნებამდე მაინც შეწყვიტოს სააკაშვილისათვის ფულის გადარიცხვა. და ამავე დროს მოუწოდებთ ქართულ ბანკს კიდევ ერთხელ გამოაქვეყნოს შევარდნაძის და მისი ოჯახის ანგარიშები, რომლებიც მათ ქართულ ბანკში აქვს გახსნილი, ქალბატონის სანდრა ლოსის ანგარიში, რომელიც ასევე ქართულ ბანკში აქვს გახსნილი, და გამოაქვეყნოს ის ქვითრები, თუ რამდენი პრემია გადარიცხა ქართულ ბანკმა 2007 წლის 8-9 ნოემბერს მიტინგის დარბევის შედეგად. დავრუნდით პირდაპირ ეთერში. სადავო კუნძულების გამო იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის ურთიერთობები კიდევ უფრო მწვავდება. ტოკიოდან სეულში გაგზავნილმა წერილმა ორ ქვეყანას შორის დაპირისპირება კიდევ უფრო გაამძაფრა. პარალელურად ორივე ქვეყანაში საპროტესტო აქციები არწყდება. სეული ტოკიოს გამოგზავნილ წერილს უბრუნებს. იაპონიის პრემიერ-მინისტრმა საპროტესტო ნოტა სამხრეთ კორეის პრეზიდენტს ლი მიუნგს წინაპარასკევს გაუგზავნა. იოშიჰიკო ნოდა მორ ქვეყანას შორის სადაო კუნძულ ტაკეშიმაზე 10 აგვისტოს სამხრეთ კორეის დელეგაციის ჩასვლა დაგმო. წერილის შინაარსმა და კუნძულის ოკუპირებულ ტერიტორიად მოხსენიებამ სამხრეთ კორეის მთავრობა კიდევ უფრო გააღიზიანა. წერილი გულმოდგინედ შევისწავლეთ და მხოლოდ ამის შემდეგ დავაბრუნეთ. იაპონიის მოთხოვნა უსაფუძლო და მეტის მეტად უსამართლოა. ძალიან ვწუხვართ, რომ ორ ქვეყანას შორის უთანხმოების პრეცედენტი იქნება. ვაპროტესტებთ იაპონიის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებებს დოტკოს კუნძულთან დაკავშირებით და მოუწოდებთ იაპონიას რიტორიკა შეწყვიტოს. ილბონი დოტკოე დე სამხრეთ კორეის მთავრობასთან ერთად იაპონიის პრეტენზიებს მოსახლეობა საპროტესტებს. სეულში იაპონიის საელჩოსთან შეკრებილმა 500-მდე დემონსტრანტმა ტოკიოდან მიღებული წერილი დაგმო. კორეელი აქტივისტები იაპონიის მთავრობისგან ბოდიშს ითხოვენ.
Tokios მოთხოვნა აბსურდულია სკოლებში და ინსტიტუტებში კუნძულების ისტორიას იაპონელები არასოდეს დასავლიან. ჩვენ აგრესიას ვერ შევეგუებთ და აქციებს იაპონელთა გასაფრთხილებლად მომავალშიც გავმართავთ. უნებრივი აირით მდიდარი სადაო კუნძულების პრობლემის მოგვარებას ტოკიო ჰააგის სასამართლოში ჩიბილით აპირებს. Და კიდევ ერთი დავა ჯულიან ასანჟის გამო ეკვადორსა და დიდ ბრიტანეთს შორის დიპლომატიური დავა ამ დრომდე გრძელდება. ეკვადორის პრეზიდენტი ოფიციალურ ლონდონს ორმაგ სტანდარტებში ადანაშაულებს და 90-იან წლებს ახსენებს. როდესაც დიდმა ბრიტანეთმა ჩილეს ყოფილი დიქტატორის ავგუსტო პინოჩეტის ექსტრადირებაზე უარი განაცხადა. პრეზიდენტ რაფაელ კორიას განმარტებით ეკვადორი ვიკილიქსის დამფუძნებლებისთვის თავშესაფრის მინიჭების საკითხთან დაკავშირებით კომპრომისზე არ წავა. ჯულიან ასანჟს ეკვადორმა პოლიტიკური თავშესაფარი 16 აგვისტოს მიანიჭა. ასანჟი უკვე ორი თვეა ლონდონში ეკვადორის სა ჩო საფარებს თავს ლონდონის პოლიცია კი იმუქრება რომ მას შენობიდან გამოსვლისთანავე დააპატიმრებს. ამერიკაში საპრეზიდენტო მარათონი გრძელდება. პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა მით რომნი მორიგი წინა საარჩევნო შეხვედრა აიოვაში გამართა. რომნი მამომრჩევლებს მოუწოდა ბარაკ ობამას ამომრჩევლებს აზრი მის სასარგებლოდ შეაცვლევინონ. რესპუბლიკელი კანდიდატი მოსახლეობას დაპირდა რომ გამარჯვების შემთხვევაში მისი ეკონომიკური პროგრამა ქვეყანაში დამატებით მილიონ სამუშაო ადგილს შექმნის. წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში რომნი აიოვაში უკვე მეხუთეთ იმყოფებოდა. შემდეგ კვირა სწორედ აიოვაში არის დაგეგმილი რესპუბლიკური პარტიის ყრილობა, სადაც რომნის პრეზიდენტობის კანდიდატად ოფიციალურად დაასახელებენ. შეგახსენებთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკაში 6 ნოემბერს გაიმართება. I want you to each find one person who voted for Barack Obama. სურთითეულმა თქვენგანმა იპოვოს ის ადამიანები, ვინც ბოლოს ბარაკ ობამას მისახმადა და არწმუნოს, რომ ამჟამად სხვა კურსი უნდა აირჩიოს. შეახსენეთ მათ, როგორ იმედგაცრუებულები დარჩით ბოლო 4 წლის განმავლობაში. იპოვეთ ისინი, გაესაუბრეთ მათ და მიიყვანეთ საარჩევნო უბნებში. კაირო ირანს ასადის რეჟიმის შეერაღება შეადანაშაულებს. ბრალდებებმა ნიუ-იორკში უშიშროების საბჭოს ხდომაზე გაიჟღერა. თეირანის ქმედება გაეროს იმ რეზოლუციას ეწინააღმდეგება, რომელიც ირანს იარაღის ექსპორტს უკრძალავს და უშიშროების საბჭოს აძლევს უფლებას დიპლომატიური და ეკონომიკური სანქციები ამოქმედოს. დოკუმენტი გაეროს სამხედრო ინტერვენციის შესაძლებლობასაც უტოვებს. გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა სირიაში შექმნილი ჰუმანიტარული სიტუაცია მწვავედ შეაფასეს და ძალადობის ზრდის გამო შეშფოთება გამოთქვეს. To see for myself the impact of the intensified ქალებისა და ბავშვებისთვის ჰუმანიტარული დახმარების გზების მოსაძებნად გასულ კვირა სირიასა და ლიბანში ვიმყოფებოდი. ბოლოს მარტში ჩემი ვიზიტის შემდეგ ჰუმანიტარული სიტუაცია მკვეთრად გაუარესდა. სირიის მთავრობის მონაცემებით 1,200,000 ადამიანი თავ საზოგადოებრივ შენობებს აფარებს. ბევრი კი ნათესავებსა და მეგობრებთან იმყოფება. სირიის მშვიდობიან მოსახლეობას სასწრაფო ჰუმანიტარული დახმარება ესაჭიროება. ყველაზე დიდ საჭიროებას ჯანდაცვა თავშესაფრების სასმელი წყალი და სანიტარული პირობები წარმოადგენს. კონფლიქტის მონაწილე ორივე მხარეს კიდევ ერთხელ მოუწოდებ პატივისცემ მშვიდობიან მოქალაქეებს და დაიცვან საერთაშორისო კანონი. ალეპოში კი ბაშარ ასადის მხარდამჭერების დემონსტრაცია მოეწყო. აქციის ამსახველი კადრები სახელმწიფო ტელევიზიით გავრცელდა. პარალელურად დამასკოში, ალეპოსა და დერაში შეერაღებული დაპირისპირება ისევ გრძელდება. ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების მონაცემებით მარტო გუშინ მსხვერპლის რაოდენობამ 250 მიაღწია. დაღუპულთა უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეა. მედიის ცნობით სამთავრობო ძალებმა მეამბოხეებს დიდი რაოდენობით იარაღი ჩამოართვეს. სახელმწიფო ტელევიზიამ ამ პროცესის ამსახველი ვიდეო მასალაც გამოაქვეყნა. والقنابل اليدويه الناس في იორდანიაში მყოფი სირიელ ტოლვილები გაურკვევლობაში არიან. დევნილები ვერ წყვეტენ სახლებში დაბრუნდნენ, სადაც ჯერ კიდევ საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს, თულ ტოლვილთა ბანაკებში დარჩნენ. 2011 წლის შემდეგ სირიიდან საზღვარი 140,000 მოლტოლვილმა გადაკვეთა. იორდანიის მთავრობამ სირიელი ტოლვილებისთვის პირველი ბანაკი 29 ივლისს გახსნა. ბანაკებში ახლა სირიელი პალესტინელებიც ცხოვრობენ. ადამიანის უფლებების დაცვას მოვითხოვთ. ქსურს ადამიანურად მოგვეპყრონ. გვინდა რომ ჩვენმა შვილებმა განათლება მიიღონ და პროფესია ჰქონდეთ, მაგრამ დღესდღეობით მათ ეს დაავიწყდათ. არ გვინდა ვინმეზე დამოკიდებული ვიყოთ. იორდანიაში დიდი რაოდენობით ლტოლვილი შემოდის, განსაკუთრებით სირიიდან. იორდანია და თავისუფალი სირიის არმია კოორდინირებულად მოქმედებენ, რომ არ შემოუშვან პალესტინელები იორდანიის ტერიტორიაზე.
იაპონიაში ფუკუშიმას ატომური ელექტროსადგურის მიმდებარე ტერიტორია რადიაქტიულ ზონად ისევ რჩება. კვლევის ფარგლებში სადგურის ახლოს წყლებში რადიაქტიული ნივთიერებით მოწამლული თევზი იპოვეს. სახიფათო ნივთიერების შემცველობა დაშვებულ ნორმას 258-ჯერ აყემატება. ფუკუშიმას მიდამოებში თევზაობა 2011 წლის შემდეგ აკრძალულია. რადიაციის გამო რეგიონში ბოსტნეულისა და ზღვის პროდუქტების მოხმარებაც აიკრძალა. ამერიკის ქალაქ ჰიუსტონში კი დასავლეთ ნილოსის ვირუსის შემთხვევები გამოვლინდა, დაავადება კოღოებს გადააქვთ. ვირუსის საწინააღმდეგო სითხეს ქალაქს თვითფრინავებით ასხურებენ. დაავადების დადგენა 300 კოღოსა და 100-მდე ჩიტის გამოკლებით მოხდა. ჰიუსტონში დასავლეთ ნილოსის ვირუსით უკვე 13 ადამიანი არის დაინფიცირებული, მათ შორის 3 შემთხვევა ლეტალურად დასრულდა. რომის მერი ისტორიული შენობების უკეთ დაცვაზე საუბრობს. ქალაქის ცნობილ პიაცა დელ პაპოლოზე 1816 წელს აგებული 9-მეტრიანი პანორამული ტერასა ჩამოინგრა. საბედნიეროდ ამ გრევას მსხვერპლი არ მოხოლია. ქალაქის მერის ჯანინი ალემანოს განმარტებით მსგავსი ფაქტების თავიდან ასაცილებლად რეგულარული სარესტავრაციო სამუშაოები უნდა ჩატარდეს. დაზიანებული ტერასის აღდგენა ორ კვირაში დაზრულდება. შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე სარემონტო სამუშაოებისთვის თანხები შეზღუდულია. ჩვენ არა მხოლოდ გარემონტება, არამედ მთლიანი ტერიტორიის სარეკონსტრუქციო სამუშაოები გვჭირდება. სასწრაფო ზომები უნდა მივიღოთ, რომ მსგავსი ფაქტები ავიცილოთ თავიდან. და გამოშვების ბოლოს ბერლინის ზოოპარკში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ასაკოვანი პანდა დაიღუპა. პანდა სახელად ბაობაო გერმანიის ყოფილ კანცლერ ჰელმუტ შმიდ, ჩინეთის კომუნისტმა ლიდერმა ჰუგო ფენმა 1980 წელს აჩუქა. მეწყვილის დაღუპვის შემდეგ პანდა მარტო ცხოვრობდა, რადგან სხვა მდედრ პანდებთან მისი დაწყვილების ყველა მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. ახალი სამზე ამი დასრულებულია, მე 18 საათამდე დაგემშვიდობა. დროებით. We'll be right back.